ანანო, რა შვები, გელოდებით? აი თითქმის გამოვედით. ძღოლებო, მზად იყავით? პოზიციებზე ვართ. სად მიიპარებოდით? ანანო, გელოდებით ჩქარა? ანანო ვეღარ გამოვა. კლასში არიან. ინკომპლეტს წერენ. Represents სკოლა ევროპული მე-12 კლასი ვარ გარეთ გამოსული არ გვაშინებს საკონტროლოები ეროვნული ეს კლასი ამ ქალქშია გრანდიოზული. დღეს ვინც არ ცეკვავს ვერ გაიქცევა ლიზა სულ ხოძია სხვის სიგრეტებსაც იცავს თუ რამე დაჭირდა აიღებს იზარს და ყველგან ჩააბარებს მიაღწევს მიზანს. ვინ ახსნა წვეულება ალექსაა პირველი გულობა მარო იცით მიეცით სიგელი სკოლაში რო არ დადის აერია მრიცხველი ნათია კი დასდევს უდიპლომო დამირჩები. შემოვიდა შარაპოვა აუმას ლიფტინელია ქერა თმით მოგვაჯადოვა სულთან ყავა ჩვევია სკოლის ფორმა დაიკიდა ხალი ზმანია ვრჩევია და ბურთს რო ურტყავს ტყვიას ისვრის ლეგენდები გვსმენია. მომავალი დიპლომატი აგვარებს ასიანი კლასში ხანს ძინავს ხარ ფსიქოლოგია სტაჟიანი გუდაურში 64 აქვს არაკლიას რეალი და უყვარს ალექსასთან ერთად სულ ყველგან ბოდიალი. იტალიანო შემოვიდა სმუთ კრიმინალი გადახედა გოგოებს როგორც ქარიშხალი ბრაუნ უნივერსიტეტში ჩააბარა გაჩე ლათინოში ტოპი. რეკიეს კოტი მპაჩე სკოლაში შემოივლის და ქვედა სწავა ჩვენთან გულაობაში მთელი ღამე გავა გამოივლის მანქანა და გურნებს რავა საღამოს ბევრი იქნება კომედია დრამა. ზარს რეკავ და ბოლო ზარი დგება წვეულება იწყება ზარები არ წდება ზარს რეკავ და წლები უკან რჩება შატალოზე მანდატური ვერ გვეწევა. ზარს რეკავ და ბოლო ზარი დგება ეხა გატარებული მოგონებები რჩება ზარს რეკავ და სიგიჟე იწყება მე ამბოხე კლასის სახელი გრჩება. კლასის პრეზიდენტია ყველა საგანში სპეცი გადაგაწერინებს გამოცდებზე თუ საგანში შეცდი ინგლისში ჩააბარა უნივერსიტეტი აქვს ვეცკი მარა ყველგან ეძინება ამას მასში ვერ შეცვლი. კარნახების პროფი ისტორიის ჰეროდოტე წლები თუ არ გახსოვს მას უნდა ენდობოდე იურისტი გოგო კანონების ანაბანა შარია იქიდე better call Anna. This is Georgie, Dubai's mindy, კლასის ბრძოლი ტესრას რაინდი. ლიუ გაკვეთილზე ღადაობის გიზია ცეკვა ისე იცის დავტოვოს პირღია. შვეიცარიაში წავიდა მარა არ დავტოვა ბოლო ზარზე სკოლაში ზურას ქემრით გადმოვა არ გამოვა მის გარეშე ცეკვა მხიარულობა და მასწავლებლებთან კამათში დღე და ღამ ბუქსაობა. პროტეინი, კრეატინი, გირები და ხოძეა ჯიმში ვარჯიშის და სასრული კი ღამის ორზეა. ეს კი რუსთავიდან მოდის, ჯერ პერევალზეა, იუმორში ტოპია და სულ ხასი 10-ზეა. მეცინეს აწובה და აგვემშვიდობება, წლები უნდა შეწიროს, ამას ვერ აცდება, ჯერ სკოლა დაამთავროს, იმდენი აქვს რაცდენა, მაინც კარგად იცის ინკომპლეტების აცდენა. ზარს რეკავ და ბოლო ზარი დგება, წვეულება იწყება, ზარები არ წდება, ზარს რეკავ და წლები უკან რჩება, შატალოზე მანდატური ვერ გვეწევა. ზარს რეკავ და ბოლო ზარი დგება, ეხა გატარებული მოგონებები რჩება, ზარს რეკავ და სიგიჟე იწყება, მე ამბოხე კლასის სახელი გრჩება. კლასში როცა მოდის მოაქვს ისტორიას ნაკრები, სინგაპურიდან ჩამოაქვს ამები სულ ახლები. მარტივად მოატყუე, რატომ ჟერა ამდენი, ისეთი თეთრია დაუძახე ნატალი კალენი. ტავარიშთან მარიტაო ბავშვე მული ჩინეთიდან ჩამოვიდა როგორც მაო ზედუნი, მისი გარჩევა მარტივია არის ითური, სახლში როცა გვებატიჟება ღამეა გიჟური. ეშმაკს აცვია პრადა, მარა ნინოს აცვია გუჩი, სარკაზმების გარდა დღეს ატარებს ბუდბუდში. აუ კაი რა წუწუნებს და მუდმივად დაღლილია, მარა ბედნიერი ხდება თუ მის თვალს წინ კინია. ეს ორგანიზებაში წვეულებების ტვინია, უფრო ხოძია როცა კედელზე ათათურქი კიდია. გოგოს ყვავილებს ვერ ურჩევს რა მისი ბრალია, მაგრამ მაგარი რიზლერია თუ ცოტათი დალია. მაგარი შტერია, გვარი კი აქვს ბაგრატიონი, რენდომ სიგიჟეებს აძრობს, როცა ეთიშება ნეირონი. ჩვენი კლასის ჭანჭიკია, განთქმული აიტი, იუმორში სასტიკია, ის მეფეა არა პაიკი. მის გარეშე დავიშლებოდით, არ იქნებოდა კლიპი და შეუბერეთ ყველამ ერთად აგუგუნეთ დინამიკი. ზარს რეკავ და ბოლო ზარი დგება, წვეულება იწყება, ზარები არ წდება. ზარს რეკავ და წლები უკან რჩება, შატალოზე მანდატური ვერ გვეწევა. ზარს რეკავ და ბოლო ზარი დგება, ერთად გატარებული მოგონებები რჩება. ზარს რეკავ და სიგიჟე იწყება, მე ამბოხე კლასის სახელი გრჩება. ზარს რეკავ და ბოლო ზარი დგება, ზარს რეკავ და სიგიჟე იწყება, ზარს რეკავ და ბოლო ზარი დგება, ზარს რეკავ და სიგიჟე იწყება.